ჩავს ყველგან მიკროფონს ჩა. არ მინდა მე მიკროფონი. მოგესალმებით. მივესალმებით ჩვენ სტუმრებს და ძალიან დიდ მადლობას მოვახსენებ პირველ რიგში ბატონ ელჩს. ავსტრიის სრულუფლებიან ელჩს საქართველოში. ბატონი არადი მე თუ არ ვცდები უკვე მე-13 სტუმრობს ჩვენს უნივერსიტეტს. და იმასაც ისიც მინდა აღვნიშნო, რომ როდესაც ახალი ელჩი, როდესაც იყო ერთ-ერთი პირველი ვიზიტი ჩვენ უნივერსიტეტში ქონდა. ევროპა საქართველოს განსაკუთრებული მეგობარია, ჩვენი გზა მიდის ევროპისკენ, ეს ქართველი ხალხის სურვილიც არის და მოთხოვნაც არის და ყოველთვის ასიამოვნოა, როდესაც ევროპის ერთ-ერთი წამყვანი ქვეყნის ელჩი ბრძანდება ჩვენი სტუმარი. მე კიდევ ერთხელ მადლობა მინდა მოვახსენო ბატონ ელჩს სტუმრობისათვის და ჩვენი სტუდენტების, ჩვენი უნივერსიტეტის სახელით მინდა სიმბოლური საჩუქრები გადავცე, რომელიც ჩვენ ფაბლაბში არის დამზადებული ჩვენი სტუდენტების მიერ. ალბათონო მარია. ხოთ? მოგესალმებით. მე ვარ წარმომადგენელი საქართველოს პოლიტიკის ინსტიტუტის, რომელიც გახლავთ აი ამ პროექტის ერთ-ერთი მთავარი სული ჩამდგმელი. ჩვენი პროექტი
მოგესალმებით. პირველ რიგში დიდი მადლობა უნივერსიტეტ ჩვენი მასპინძლობისთვის და დიდი მადლობა ბატონ ელჩს მობრძანებისთვის. ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებაა, იმიტომ რომ ერთ-ერთი იდეა რატომაც თქვათ გადავწყვიტეთ ასეთი პროექტის განხორციელება ეს არის რომ მე თვითონ გახლავართ პოლიტიკური მეცნიერების პროფესორი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში და თქვენს ასე თქვათ ასევე ხშირი ურთიერთობა მაქვს სტუდენტებთან და ხშირად შეიმჩნევია როგორც მათგან ასევე მე თვითონაც შეიმჩნევია რომ როდესაც საუბარია თქვათ ისე საკითხებზე როგორიც არის ევროპეიზაცია, დემოკრატიზაცია, საქართველოს ევროატლანტიკურ სივრცეში ინტეგრაცია, ხშირად ეს დისკურსი ასე თქვათ არის მონოპოლიზირებული ელიტების მიერ და ეს ელიტებიც ასე თქვათ ძირითადად სამწუხაროდ მხოლოდ თბილისში არიან და ეს მე მგონი არასწორი მიდგომაა, იმიტომ რომ ჩვენ როცა ვსაუბრობთ თქვათ ევროპეიზაციაზე, საქართველოს ევროპულ მომავალზე, ამაში უნდა ვიყოთ ჩართული აბსოლუტურად ყველა. ანუ ნიშნულობა არ აქვს ეს იქნება თქვათ ფერმერი, ნიშნულობა არ აქვს ეს იქნება თქვათ არის სხვა ნებისმიერ პროფესიის წარმომადგენლები, იმიტომ რომ თითოეულ თვითონ ჩვენთაგანზე ამას დიდი გავლენა ექნება და ბუნებრივია ამ კუთხით ჩვენთვის საინტერესო იქნებოდა ასევე მარტო ის კი არა რას ფიქრობენ თქვათ პოლიტიკოსები ან თქვათ ესადუის მინისტრი ამ საკითხზე, არამედ ჩვეულებრივი მოქალაქეების, მათ შორის სტუდენტების აზრი, თქვათ ამ თემასთან დაკავშირებით, მათ შორის შეიძლება რაღაც შეკითხვები არსებობს, რომელიც შეიძლება თქვენ გაინტერესებდეთ, პასუხი მოისმინოთ და სამწუხაროდ ჩვენ რასაც ვხედავთ, ძირითადად ეს არის, რომ ძირითადად ეს საკითხები იხილება, ალბათ ძირითადად ხვდებიან ერთი და იგივე ხალხი, სადღაც 200-300 ადამიანი და რომელიც მუდმივად ერთდროულად ხვდებიან სხვადასხვა კონფერენციების ფარგლებში და ეს მე მგონი არ არის სწორი მიდგომა და მთლიანად ამ პროცესში, ვინაიდან ის ჩვენს მომავალს ეხება, უნდა ვიყოთ ჩართული ყველა და მნიშვნელობა არ აქვს აბსოლუტურად ადამიანის საცხოვრობს და თქვათ რომელ ქალაქში, იმიტომ რომ საბოლოოდ ეს ერთი ყველა ჩვენთაგანის ასე თქვათ მომავალს ეხება. ეს რაც შეეხება თვითონ ამ პროექტთან დაკავშირებით. ეხლა მე მინდა უბრალოდ დავიწყო იქიდან, რომ თქვენ იცით, რომ საქართველოს ასე თქვათ უკვე დაადგა შეუქცევადი ევროპაიზაციის პროცესს, რას ნიშნავს შეუქცევადი, რომ ეს ნიშნავს, რომ საქართველოს თავის მომავალს პროცესი, ევროპეიზაციის პროცესი თუ გადავხედავთ, თქვათ იგივე აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნების მაგალითს, ეს სწრაფად არ ხდება. ანუ ჩვენ კი გვინდა რომ სწრაფად გავწერიანდეთ ევროკავშირში ან თქვათ სხვა საერთაშორისო ორგანიზაციებში, მაგრამ ჩვენ ვიცით რომ არსებობს გარკვეული გამოწვევები, რომლებიც დაკავშირებულია როგორც ჩვენთან, ასევე გარკვეულწილად გეოპოლიტიკურ კონიუნქტურასთან, ხო? რომელსაც შეიძლება ჩვენ ვერ აკონტროლებდეთ, მაგრამ ჩვენ რასაც ვაკონტროლებთ, ეს არის რომ ჩვენ თვითონ უნდა გავაკეთოთ ის ეგრეთ წოდებული საშინაო დავალებები, რომელიც დაკავშირებულია თქვათ ამ პროცესთან მათ შორის თქვენ იცით რომ საქართველოს ხელი მოაწერა 2014 წელს ეგრეთ წოდებულ DCFTA-ს, ანუ თავისუფალი ვაჭრობის შესახებ ხელშეკრულება გააფორმა ევროკავშირთან, რომელიც ასევე იძლევა უამრავ თქვა შესაძლებლობას. ასევე თქვენ იცით რომ ძალიან გაიზარდა ევროკავშირსა და საქართველოს შორის სხვადასხვა სფეროებში თანამშრომლობა და დახმარებები მათ შორის. ერთ-ერთი ალბათ ყველაზე თქვათ ახლოს რაც თქვენთან არის, ალბათ ერაზმუსის პროგრამაში დარწმუნებულია ბევრი თქვენგანი მონაწილეობს, ან თუ არ მიგიღიათ მონაწილეობა, უახლოეს წლებში მიიღებთ, რაც საშუალებას გაძლევთ თქვენ რომ გარკვეულწილად თქვათ მიიღოთ უფრო მეტი ცოდნა თქვათ ამა თუ იმ გაიღრმავოთ თქვენი ცოდნა სხვადასხვა სფეროებში და ასევე უფრო მეტად გაიცნოთ ევროპის ქვეყნები. და ამ კუთხით ალბათ ჩვენთვის საინტერესოა ისიც რომ ევროპასთან ეს ურთიერთობები ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და იმ რეფორმებთან ერთად, რომელიც საქართველოში ტარდება ბოლო წლების განმავლობაში, ასევე მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ზუსტად გვესმოდეს, რომ ეს რეფორმები და თქვათ იგივე ის პროცესი, რომელიც დაკავშირებულია ევროპეიზაციასთან, ეს ჩვენ თვითონ გჭირდება. ანუ ევროპას კი არ ჭირდება და თქვათ ამიტომ კი არ უნდა ვაკეთებდეთ ამას. ანუ რეალურად თქვათ იგივე სტანდარტიზაცია იქნება ეს თუ თქვათ სურსათის უზრუნველყოფის საკითხი და თქვათ ნებისმიერი საკითხი, რომელიც დაკავშირებული ამასთან, პირველ რიგში არის უნდა გამომდინარეობდეს ჩვენი ინტერესებიდან და სწორედ აქედან უნდა შევხედოთ ამას. თუმცა ამ პროცესში თქვენ იცით რომ არსებობს გარკვეული წინააღმდეგობები და გარკვეული გამოწვევები, რომლებიც დაკავშირებულია როგორც საგარეო პოლიტიკასთან, ასევე თქვათ სხვა საკითხებთან, მათ შორის ერთ-ერთი სერიოზული პრობლემა ის არის, რომ ხშირად, ასე თქვათ, ჩვენი თქვათ მოქალაქეები ხშირად
თქვათ წუხან იმაზე, რომ თქვათ შეიძლება ევროპაში ისე კარგად არიცნობენ საქართველოს, როგორც ჩვენ გვინდა. და აი თქვათ ძალიან ხშირად არის ეს პრობლემაც, რომ თქვათ რა ვიცი, ნებისმიერი თქვათ ევროპული ქვეყნის ფერმერისთვის შეიძლება არ იყოს გასაგები, როცა გაიგებს საქართველოს ზუსტად სამდებარეობს, ხო? ნუ ამ კუთხით ჩვენ გასაგებია, რომ ბევრი გვაქვს გასაკეთებელი და ამ კუთხით თქვენ თავობას აქვს ზუსტად ბევრი გასაკეთებელი, იმიტომ რომ თქვენ ხართ, ვინც ამ ერაზმუსის პროგრამებით მიდიხართ თუ სხვა პროგრამებით, გასულში პროგრამებით და ეს ცნობიერება თანდათან ალბათ უნდა გაიზარდოს, მაგრამ ასევე უნდა თქვათ, რომ ჩვენც მაინც და მაინც დიდი ცოდნა არ გვაქვს. ჩვენც გვაქვს გარკვეული სტერეოტიპები ევროპულ ქვეყნებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ როდესაც მაგალითად არის გარკვეულ საკითხებზე მსჯელობა, ჩვენ მაგალითად ზუსტად არ ვიცით, მაგალითად ერთი მაგალითი რო ავიღოთ, ჰოლანდიაში გახსოვთ, რომ შარშან იყო თუ შარშან წინ ჩატარდა რეფერენდუმი უკრაინის ასოცირების ხელშეკრულებასთან დაკავშირებით და თქვენ გახსოვთ, რომ ესე იგი ჰოლანდიელებმა მიიღეს საწინააღმდეგო გადაწყვეტილება, ხო? და ეხლა ეს ცოტათი გაუგებარი არის ერთი შეხედვით ჩვენთვის, რომ აი ჰოლანდიის სახელმწიფო არის ერთ-ერთი თქვათ აქტიური დონორი საქართველოში და უკრაინაშიც ალბათ ეხმარება ესე და მეორე მხრივ როგორ შეიძლება ახსნათ ის, რომ თქვათ ჰოლანდიელი ხალხი წინააღმდეგია ასოცირების ხელშეკრულების თქვათ უკრაინის, ხო? ცოტა არ იყოს გაუგებარი. ეს მოითხოვს ზუსტად აი ცოტა მეცოდნას ჰოლანდიის პოლიტიკის, შიდა პოლიტიკის, პარტიული პოლიტიკის ასევე მათი ხედვის თუ რით არის განპირობებული. ანუ როცა თქვათ საუბრობთ იმაზე, რომ ჩვენ შესახებაც არსებობს სტერეოტიპები, ასევე ჩვენც უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენც გვჭირდება ცოტა მეტი ცოდნა, რომ უფრო კარგად გავერკვეთ ამ სიტუაციაში. ეს ეხება მარტო ევროკავშირს არ ეხება, არამედ მნიშვნელოვანია თვითონ ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების, მათ შორის მაგალითად უფრო მეტი უნდა ვიცოდეთ გერმანიის, ავსტრიის პოლიტიკის შესახებ, საფრანგეთის პოლიტიკის შესახებ. ჩვენ ამ კუთხით გვაქვს კიდე მეორე პროგრამა დავიწყეთ და რამდენიმე თვის უკან ჩვენ ყავდა სტუმრად ავსტრიელი ექსპერტი, ახალგაზრდა, რომელმაც დაწერა ჩვენი თხოვნით და დღეს მარიამი შემდეგ დაარიგებს ამ პოლიტიკის დოკუმენტს, თუ როგორ ხედავს თქვათ ავსტრიიდან როგორ ჩანს საქართველოს ევროპეიზაცია და მისი მომავალი, ხო? ესე ძალიან საინტერესოა, რომ მარტო ჩვენს იმაში რო არ ვიყოთ, რომ ჩვენ უნდა გავიგოთ რეალურად. ხანდახან შეიძლება ესეთივე მსგავსი შეხვედრები ჩვენ ჩავატარეთ საფრანგეთთან, ლიტვასთან, იქნება შემდეგ კვირას, ასევე შვედეთთან და ძალიან მნიშვნელოვანია თუ როგორ ხედავენ ისინი ამ საქართველოს ევროპეიზაციას, რომ მარტო ჩვენ არ ვიყოთ ამ საკითხით დაინტერესებული და ხანდახან შეიძლება გაგვიკვირდეს, რომ აი როცა წაიკითხავთ, რომ შეიძლება ისე არ ჩანს საქართველოს როგორც ჩვენ გვეგონა, მაგრამ ესეც მნიშვნელოვანია, რომ ზუსტად ვიცოდეთ ჩვენი ადგილი და ცოტა რეალობის შეგრძნება არ დავკარგოთ, იმიტომ რომ თქვა დიდი მოლოდინები ის გაჩენა მე იწვევს ფრუსტრაციას თუ ისინი უცებ არ ხდება. და ამიტომ ჩვენ უნდა გქონდეს რეალური ხედვა თქვა ქვეყნის მომავალთან დაკავშირებით და ევროპეიზაციასთან დაკავშირებით. ასევე ალბათ საინტერესოა ის, რომ ბოლო პერიოდში თქვენ მიაქცევდით, რომ საგანი ქვეყანა, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ თქვათ ქვეყანა, მაგრამ შემდეგ ნუ გარკვეული რეგრესი განიცადა და დღეს თქვა საქართველოა. ამიტომ ამ ანუ მზად იყვნენ ასოცირების ხელშეკრულების დასადება და ალბათ ისიც რაც მოხდა, რომ მათ ვერს ვერ შეძლეს და ისინი აღმოჩნდნენ ევრაზიულ კავშირში, ასევე აზერბაიჯანი, რომელიც არც თქვათ არის თქვათ დიდად, ანუ თანამშრომლობს ევროკავშირთან, მაგრამ ინტეგრაციას მასთან არ აპირებს. თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ეს არ უნდა იყოს ხნის შემშლელი თქვათ ჩვენთვის, რომ ვითანამშრომლოთ უახლოეს მეზობლებთან, მაგრამ ბუნებრივია, რომ აი ამ ცვლილებების შემდეგ გარკვეულწილად საქართველოს საგარეო პოლიტიკის პრიორიტეტები ოდნავ თითქოს გადაიხარა ახლა უკრაინასთან და მოლდოვასთან თქვათ მიმართებაში, იმიტომ რომ ის თუ როგორი იქნება ჩვენი მომავალი, ასევე გარკვეულწილად დაკავშირებულია ამ ქვეყნებთანაც, ხო? ასევე ალბათ მნიშვნელოვანია ისიც, რომ ბოლო 10 წლეულობის განმავლობაში თუ დააკვირდებით საქართველოს საგარეო პოლიტიკის ტრაექტორიას, ხო? გამოიკვეთა ესეთი ასე თქვათ მიმართულება, რაც გულისხმობს, რომ შავი ზღვის უსაფრთხოება და შავი ზღვის იდენტობა გახდა ჩვენთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, ხო? თქვენ იცით, რომ როცა თქვათ საქართველოს საუბრობთ, ჩვენ ანუ როცა იდენტობის საკითხებს საუბრობთ, ხო, სხვადასხვანაირად შეიძლება გავიგოთ, ხო? შეიძლება იყოს თქვათ ქუთაისელი, შემდეგ ხარ ქართველი, შემდეგ ხარ კავკასიელი, შემდეგ ხარ არ ვიცი, ვიღაცისთვის შეიძლება პოსტსაბჭოთა იყო, ვიღაცისთვის, მაგრამ ამავე დროს ჩვენ არ უნდა დაგვიგოთ იმის გარდა, რომ კავკასიური სახელმწიფო ვართ, ამავე დროს ვართ შავი ზღვის სახელმწიფო, ხო? ისტორიულად ყოველთვის ვიყავით და აქ ცხოვრობდით და აქ ვიქნებით ალბათ, ხო? და აქედან გამომდინარე, სწორედ ამ კუთხით ევროპასთან და დასავლეთთან თანამშრომლობით ძალიან მნიშვნელოვანია
აი ამ სეგმენტის გაძლიერება და ნუ ესეც ბოლო აწეულების განმავლობაში საკმაოდ მნიშვნელოვანი მიღწევაა. საქართველოს გახდა თქვათ აი ამ შავი ზღვის ინიციატივების ერთ-ერთი აქტიური მონაწილე, რაც კიდევ უფრო ასე თქვათ გვაახლოვებს ჩვენ თქვათ იმ სხვა სახელმწიფოებს, რომლებიც თქვათ ასევე არიან თქვათ შავ ზღვაში და ბევრი მათგანი თქვენ იცით რომ ევროკავშირის წევრი არის. ნუ ესე იგი ევროკავშირთან მიმართებაში თქვენ იცით რომ ბევრი გამოწვევები არსებობს, ასევე ჩვენ ქონდა სხვადასხვა შეხვედრები რეგიონებში, სადაც ხშირად თქვენ იცით რომ სხვადასხვა ეგრეთ წოდებული fake news-ები ვრცელდება. ნუ თქვენ თაობაში ალბათ უფრო ნაკლები არის იმის შიში რომ თქვათ ეხლა თქვენმა თაობამ დაიჯეროს თქვათ აი fake news-ების შესახებ, მაგრამ თქვენ იცით რომ არსებობს გარკვეული გამოწვევები, რომელიც არა მარტო საქართველოსთვის არის სერიოზული თქვათ გამოწვევა, არამედ ბევრი სხვა ევროპული ქვეყნისთვის და ამ კუთხით ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია რომ სწორი ინფორმაცია გქონდეს თქვათ თვითონ ამ ევროპეიზაციის პროცესის შესახებ და ეს არ უნდა გავიგოთ რომ ეს არის რაღაც მხოლოდ თავრობის პრეროგატივა და მხოლოდ ხელისუფლებები აგებენ პასუხს ამაზე, იმიტომ რომ საბოლოოდ თითოეული ეს თქვათ პროცესი თითოეულ ჩვენთან განზე ახდენს ზეგავლენას და ბუნებრივია რომ საქართველოს მომავალი მრავალ თქვათ დაკავშირებულია თითოეულ ამ საკითხთან. ნუ მე მგონი ჯობია რომ მე ახლა აქ გავჩერდე და უფრო ალბათ უკეთესი იქნება ჩვენ როცა კითხვა-პასუხის რეჟიმში გადავალთ, უფრო აქტიურად ვისაუბროთ თქვათ იმ საკითხებზე, რომელიც ეხება ევროპეიზაციას, საქართველოს ევროპულ მომავალს და კიდე სხვა საკითხებს, რომელიც თქვენი ინტერესისაგან შეადგენს და რა ვიცი, იმედი მაქვს საინტერესო დისკუსია გვექნება. Okay, thank you for the invitation to the university and to Corneli from GIP. First of all, I would like to excuse myself because I have a sore throat, so I'm a little bit, a very deep voice. I think the lecture is composed of 3 parts. The first one addressing challenges and opportunities of EU Georgia, the second Austria and our interest in Georgia, and the third about EU and youth. That means you. დაბყოლებები ასე ვთქვათ, რომელიც აქვს საქართველოს ევროპეიზაციის გზაზე, მეორე იქნება ავსტრიის ინტერესი საქართველოს მიმართულებით, ასე ვთქვათ, and what was the third one? EU and youth. ანუ ევროკავშირი და ახალგაზრდები, ასე ვთქვათ, ახალგაზრდობა. I will try to be as interesting and provocative as possible so that you don't leave. ანუ ვეცდები რომ ძალიან საინტერესო და ასევე ერთგვარად პროვოკატორულიც კი ვიყო, იმიტომ რომ ცოტა დაინტერესდეთ და დროზე ადრე არ წახვიდეთ. From a European perspective, everything looks much different than from a Georgian perspective. ევროპულ გამოსახედიდან ყველაფერი უფრო სხვანაირად ჩანს, ვიდრე საქართველოს გამოსახედიდან თავისთავად. We have so many problems in Europe, and there are both external and internal problems. ევროპაშიც ძალიან ბევრი სხვადასხვა სახის პრობლემაა, ეს იქნება შიდა თუ გარე პრობლემები. On the external theater, we have the migration and terrorism issue. გარე პრობლემებით რო დავიწყოთ, ეს არის მიგრაცია და ტერორიზმი, ყველაზე მნიშვნელოვანი. We have the problems with Russia, with Ukraine, that means on the foreign policy level. We have problems with the Americans, for instance, not only with the politics of President Trump, but also with his trade, with the trade issues. ასევე პრობლემები გვაქვს ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ეს მარტო დაკავშირებული არ არის პრეზიდენტ ტრამპის საგარეო პოლიტიკასთან, არამედ სავაჭრო მიმართულებითაც არის რაღაც პრობლემები. Then internally there are 3 big issues that are very
difficult for Europe to overcome. One is Brexit. საშინაო პრობლემებსაც შეეხება, სამი ყველაზე მთავარი პრობლემა გვაქვს სამწუთში ევროპაში, ეს არის პირველი Brexit-ი, ანუ ბრიტანეთის გამოთასთან დაკავშირებით. Maybe just a few words on Brexit, because I hope that maybe we can discuss, if you're interested, also what does it mean for Europe, what does it mean for Georgia. საინტერესო იქნება თქვენი აზრით, ანუ ბრიტანეთთან დაკავშირებით, Brexit-თან დაკავშირებით, თუ რა თქმა უნდა ხართ აინტერესებული, ამაზე მინდა რომ ვისაუბროთ რამდენიმე სიტყვითო. Brexit means for Europe that the first time in our history, of the history of the European Union, one country on his own free will is leaving the European Union. ანუ Brexit-ი ევროკავშირისთვის ნიშნავს საკმაოდ მნიშვნელოვანი მოვლენა იყო, იმიტომ რომ ეს პირველად მოხდა ისტორიაში, როცა ქვეყანამ თავისი ნებით დატოვა ევროკავშირი. For the EU it will be a big loss, because Great Britain is a fighter for free trade and it is a fighter for enlargement. ევროკავშირის ეს ძალიან დიდი პრესი იყო, იმიტომ რომ დიდი ბრიტანეთი ყოველთვის იყო, ასე ვთქვათ, მებრძოლი იყო თავისუფალი ვაჭრობის სარბიელზე და ასევე გაფართოების ევროკავშირის გაფართოების მიმართულებითაც. For Great Britain it is a big loss as well, because they are losing their market, and that means that they lose competence, they will have to pay higher prices in markets, they will not be able to work in Europe and vice versa. ბრიტანეთისთვისაც ეს რა თქმა უნდა დიდი დანაკლისი იყო, იმიტომ რომ მათ დაკარგეს რეალურად დიდი ბაზარი, შესაბამისად აიწია ფასებმა, მათ არ აქვს უფლება რომ იმუშაონ უკვე ევროკავშირის ფარგლებში, შესაბამისად ანუ მათთვისაც ეს დიდი დანაკლისი იყო. The second domestic or internal challenge for Europe is the so-called multi-annual financial framework, is the EU budget. The EU budget, which is negotiated every 7 years and comprises 1,000 billion euro. მეორე პრობლემა არის ევროკავშირის ბიუჯეტი 1,000 billion. 1,000 billion euro. ანუ 1000 მილიარდი, ხო? 1000 მილიარდი евро, რაც შეადგენს this is current budget or the what? This is the current budget or the total budget. Total budget. მთლიანი ბიუჯეტი, რომელიც შეადგენს 1000 მილიარდ ევროს. Why is it important for you? In these budget discussions, the West, the poor Eastern Europeans fight against the richer Western Europeans, the richer Northern Europeans fight against the poorer Southern Europeans, and in between there is one little grain of salt where Georgia is concerned. რატომ არის ეს თქვენთვის მნიშვნელოვანია? იმიტომ რომ ანუ ნაკლებად მდიდარი აღმოსავლეთ ქვეყნები ებრძვიან მდიდარ ევროპელ ქვეყნებს, მდიდარი ევროპელი ქვეყნები ამ ბიუჯეტის მიღებულად ებრძვიან ღარიბ სამხრეთის ქვეყნებს და იქ სადღაც შუაში არის ის მწვანე წერტილი, სადაც არის საქართველო და რეალურად საქართველოსთვის უფრო ნაკლები რჩება. And third challenge for the European Union now is elections. Not in Georgia, but the elections in Europe in May 2019 to the European Parliament. Why is that important? მესამე გამოწვევა ეს არის არჩევნები არა საქართველოში, არამედ ევროპარლამენტის არჩევნები, რომელიც 2019 წელს უნდა ჩატარდეს. Because currently we have a European Commission and a European Parliament that are shaping the policies towards many different areas of the European Union, and as you know, we are currently in a situation where populism and nationalism are increasing. რატომ არის ეს თქვენთვის მნიშვნელოვანი და საინტერესო? იმიტომ რომ დღესდღეობით ევროკომისია და ევროპარლამენტი არის ის ორგანოები, რომლებიც ასე ვთქვათ წარმართავენ ევროპის პოლიტიკას და დღესდღეობით ძალიან ბევრ ქვეყანაში, ევროპის ძალიან ბევრ ქვეყანაში გავრცელებულია პოპულიზმი და ნაციონალიზმი, რომელიც გამოწვევები არის ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა. We don't know how the European Parliament, how the European Commission will look in 1 year time. It could be less free trade, but maybe more pro-enlargement. We don't know, but it will be very relevant for the development
in terms of enlargement and on EU neighborhood strategy? რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ შეჯერებით არ ვიცით კიდე როგორ ფორმირდება მმართველი ორგანოები, შეიძლება პოლიტიკა შეიცვალოს იქითკენ, რომ უფრო ნაკლებად იყოს თავისუფალი ვაჭრობის მიმართულებით განვითარებული პოლიტიკა და უფრო მეტად წავიდეს ევროკავშირის გაფართოებაზე, ასე ვთქვათ, და შესაბამისად შეიცვალოს მეზობელი ქვეყნებთან კავშირის პოლიტიკა, აი გაფართოების ევროკავშირის გაფართოების პოლიტიკის მიმართულებით. Now, having talked a couple of minutes, you understand that I have talked about things that don't relate to Georgia, not at all, but very little. Why did I mention them? Because we are talking about EU-Georgia challenges. Where is Georgia in relation to the European Union? And you have seen from what I have described that everything related, not related to the issues that I was mentioning, does not enjoy such a big priority. რატომ საუბრობ ისეთ თემებზე, ამ თქვენი ასე შეიძლება ისეთი იყოს, რომ საუბრობ ისეთ თემებზე, რომლებიც მეტნაკლებად დაკავშირებული არის საქართველოსთან, მაგრამ გაწმენდით, რომ ამას კავშირი აქვს საქართველოსთან, იმიტომ რომ არის საკითხები, რომლებიც საუბარს ახლა აპირებს შესაბამისად, ანუ ის საკითხები, რომლებიც ახლა ჩამოთვალა, კავშირში არის საქართველოსთან და ეხლა უფრო დეტალებში მოგეთ. There's one issue that is very important. The EU is not the EU. The EU is the European Commission, the European Parliament, and the member states. And then there are other actors that are not on this table. ევროკავშირი არ არის, ანუ რაღაც მარტო სახელი, ევროკავშირი შედგება ევროპარლამენტისგან, ევროკომისიისგან და ასევე ევროკავშირის შემადგენელი წევრებისგან და ასევე კიდე არის გარემო თამაშები, external players, right? Why is that important? Do you remember when you probably didn't believe that Georgia would get visa liberalization? ანუ რატომ საუბრობ აქეთკენ ამ მიმართულებით? თუ გეგონათ ოდესმე რომ საქართველოს ევროკავშირის ვიზა ლიბერალიზაციის პოლიტიკა ასე ახლოს იქნებოდა და გვექნებოდაო. It took quite a long time because the European Commission said they are ready. Georgia can become visa liberalization now, but it did not get it. ამან ძალიან დიდი დრო წაიღო ევროპის კომისიამ, ანუ თქვა რომ საქართველოს მზადაა რომ ვიზა ლიბერალიზაცია უკვე დაიწყოს, მაგრამ ჯერ კიდე სრული სახე ვერ მიიღო. It did not get it so soon because member states blocked this decision. ანუ ევროკომისიამ კი მიიღო გადაწყვეტილება, მაგრამ ისე სწრაფად არ მოხდა ამის იმპლემენტაცია და არ მიიღო რეალურად საქართველოს ეს, იმიტომ რომ რამოდენიმე ქვეყანა დაბლოკა ეს გადაწყვეტილება. That means that if we talk about Europe, you have to differentiate because Europe is not a monolithic bloc. ანუ როცა საუბრობთ ევროპაზე, უნდა განვასხვაოთ ერთმანეთისგან ის ორგანოები, რომლებიც შედგება ევროპა და ევროკავშირი და ეს არის მონოლითური ბლოკი, ხო, ანუ Blocky, whatever. In Europe you have friends and you have countries that are that have no interest in Georgia or are ignorant. ევროპაში არსებობენ, რა თქმა უნდა, თქვენი მეგობრები, ანუ საქართველოს მეგობრები, მაგრამ არსებობს ისეთ ქვეყნები, რომელსაც საერთოდ არ აინტერესებს საქართველოს ბედისწერა. Poland and the Baltic countries, maybe Sweden to a certain degree, are very much interested in Georgia becoming part of the European Union, and they do a lot of lobbying for Georgia in the European Commission, in the European Parliament, and with other member states. პოლონეთი, ბალტიისპირა ქვეყნები და შეიძლება ითქვას შვედეთიც, ანუ ძალიან ლობირებენ საქართველოს მოხვედრას ევროკავშირის, ევროპარლამენტში, ევროკომისიაში და ისინი ძალიან დაინტერესებული არიან იმით, რომ საქართველოს ჩართული იყოს
უფრო ახლობს, ასე ვთქვათ, ევროკავშირის საგარეო და საშინაო საქმეებში. და ისინი ლობირებენ საქართველოს სხვა ქვეყნებთანაც, სხვა წევრი ქვეყნებთანაც. The other countries are, as I said, either ignorant or not really interested in what is going on in this part of the world. დანარჩენ ქვეყნებს დიდად არ აინტერესებთ, ასე ვთქვათ, რა ხდება სოფლიოს ამ ნაწილში, ანუ საქართველოსზე საუბარი. So the European Commission is very active by its EU delegation in Tbilisi in doing many projects implemented, and the head of the European Commission related to that is Mr. Kommissar Hahn, and he's an Austrian. ევროპული კომისიის წარმომადგენლები ძალიან აქტიურები არიან თბილისში, ძალიან ბევრ პროექტს თავაზობენ იმ მიმართულებით, რომ საქართველოს უფრო დაუახლოვდეს ევროპას და ამასთან მიმართებით მათ ჰქონდათ მოხსენება კომისარ ჰანთან, რომელიც ასევე არის ავსტრიელი. So Georgia and Europe, I mean, Georgia has achieved a lot in the last couple of years relating to EU integration. ევროპა და საქართველოსზე რო ვისაუბროთ, საქართველოს ძალიან ბევრ ამას მიაღწია იმისთვის, რომ მიახლოებოდა ევროპის დონეს. You all know that the two building blocks of this relationship are the association agreement and maybe also the visa liberalization agreement. იმისთვის, რომ ანუ ამ ურთიერთობის ფუნდამენტალური მნიშვნელობა აქვს იმას, რომ ჩვენ გვაქვს ასოცირების ხელშეკრულება და ვიზა ლიბერალიზაცია. If the Georgian government, and I presume, I know that the Georgian government wants to do this, wants to become a EU member state, there are certain rules, and they are explicitly elaborated in the association agreement. თუ საქართველოს მთავრობას სურს და მე ვიცი რომ სურს საქართველოს გახდეს ევროკავშირის წევრი ქვეყანა, მათ უნდა შეასრულონ ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისრი მოვალეობები, რომლებიც გაწერილია ამასაც ხელშეკრულებაში. The word membership is never mentioned because this is too far away. It is not even mentioned that there is a certain horizon for EU membership. ანუ ხელშეკრულებაში ასად არ არის ნახსენები ევროკავშირის წევრობა, ჰორიზონტზეც კი არ ჩანს, ასე ვთქვათ, ევროკავშირის წევრობა ასოცირების ხელშეკრულების მიხედვით, იმიტომ რომ წევრობამდე ძალიან ბევრი რამ არის გასაკეთებელი. But we all assume that if Georgia implements the regulations, that the recommendations of the association agreement, then this question will arise. მაგრამ ჩვენ ვფიქრობთ, რომ თუ საქართველოს მიიღებს და იმპლემენტაციას გავუკეთებს იმ მოთხოვნებს და რეგულაციებს, რომელიც ჩამოწერილია ასოცირების ხელშეკრულებაში, ამ შემთხვევაში უკვე ევროკავშირის წევრობის საკითხი გამოჩნდება ჰორიზონტზე. To become an EU member state, or even just to become an associated country, to be part of the free trade agreement, will mean that Georgia will have to implement many regulations, ranging from the field of environment, pollution, to the labor market. What was the last one? Labor market. Labor market. ანუ იმისთვის, რომ გახდეს საქართველოს ევროკავშირის წევრი ქვეყანა ან თუნდაც ასოცირებული ქვეყანა, სჭირდება ძალიან ბევრი რეგულაციების დანერგვა, მათ შორის არის გარემოს ასევე შრომითი საქმე რეგულაციები, pollution, labor markets, and these were examples. Actually, the EU is not comparable. Many people don't understand what the EU is. It's not an organization like NATO or the United Nations. The EU
is a body, as we say, a organization sui generis. It's an experiment that has never taken place in the world. საჭიროა ვიცოდეთ რომ ევროკავშირი არ არის ისეთი სტრუქტურა როგორც არის თქვათ ნატო ან გაერო ევროკავშირი არის ისეთი ორგანო რომელსაც არ აყავს ანალოგი სოფლიოში. The aim is to have a supranational state. That means the aim of the end of the European Union, if you want, these are discussions about that, to have a European government, which would be the European Commission, a European Parliament, and a European government with a Minister of Economy for the whole of Europe. ანუ იდეა ევროკავშირისა და ანუ საბოლოო იდეა ევროკავშირის არის ის, რომ ევროპას ყავდეს საერთო მთავრობა, ერთი ეკონომიკის მინისტრი, ასე ვთქვათ, რომელიც განაგებს ამ სიტუაციას და მოკლედ ევროპის ანუ ერთ დიდ ნაციად ჩამოყალიბებაზე არის საუბარი. ანუ იდეა ეს არის ევროკავშირის. Within Europe we are not that far yet. ანუ შორი არ არის ეს მიზანი პორტუგალიაში მისაღწევად. As Corneli has mentioned it, Georgia is part of the Eastern Partnership, of which there are six member states, 6 participating countries. როგორც ბატონო კორნელიმ ახსენა, საქართველო არის აღმოსავლეთ თანამეგობრობის ქვეყნების ერთ-ერთი წევრი, იმ 6 დანარჩენი ქვეყნების შორის. Armenia, Azerbaijan and Belarus are not interested in EU membership, so they are part of a second classification. ანუ სომხეთი, აზერბაიჯანი და ბელარუსი არ არიან დაინტერესებული ევროკავშირის წევრობით, შესაბამისად ისინი არიან მეორე ხარისხოვნები, ასე ვთქვათ, მეორე ხარისხოვნები არიან იმ 6 ქვეყანაში. But Georgia, Ukraine and Moldova are in this competition to fulfill the obligations out of the association agreements and thereby trying to make important steps towards European integration. მაგრამ რაც შეეხება მოლდოვას, საქართველოსა და უკრაინას, მათ აქვთ ის უნარები და ის კომპეტენციები, რომ შეასრულონ აკისრი ვალდებულებები და გადადგან უფრო მიუახლოვდნენ ევროკავშირს და გადადგან შესაბამისი ნაბიჯები. I was not successful with these two men. როგორც ჩანს, ისე წარმატებული არ ვიყავი ჩემი საუბრით, აი ამ ორი ჩვენი სტუდენტის. The Eastern Partnership is very, very difficult to understand. And why is that? Because European projects are always the smallest common denominator. Compromises. ანუ ყოველთვის ძნელია ანუ ამ საკითხების გაგება, იმიტომ რომ ევროკავშირი იყო ყოველთვის კომპრომისებზე მიდის. დაფუძნებული. კომპრომისებზე დაფუძნებული იყო ყოველთვის. შესაბამისად, ანუ არც ისე ადვილი არის აი ამ მიზნის მიღწევა. For countries like Georgia or for Poland or the Baltic countries, the Eastern Partnership is not good enough. Not enough, because they would like to have Georgia much faster, much closer to the European Union. ისეთი ქვეყნებიც, როგორც არის ბალტიისპირა ქვეყნები, პოლონეთი, საქართველოს ყოფნა აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებში არც ისე, ანუ არ არის საკმარისი, მათ ჭირდებათ, რომ საქართველო იყოს უფრო ხელმისაწვდომი და ასე ვთქვათ, უფრო ახლო. And the other countries in the European Union, they realize this. They are afraid that the countries that are pro-integration will want to put more and more details into this Eastern Partnership program. And they don't want this. და არიან ქვეყნები, რომლებიც ამას ვერიზიანებენ, ანუ ვინც ქვეყნები, რომლებიც არიან პრო-ჩართულობის, ანუ პრო ინტეგრაციის მიმართულებით, ასე ვთქვათ, ისინი უფრო და უფრო მეტ დეტალებს დებენ იმ რეგულაციებში, რომლებიც უნდა შეასრულონ ქვეყანამ, რომელსაც უნდა ევროკავშირში შესვლა. To cut a long story short, Georgia is doing a good job on the way to European integration.
the implementation of the regulations is going too slow, unfortunately. ანუ მოკლედ რომ ვთქვათო, საქართველოს კარგად მუშაობს მიმართულებით, რომ მიუახლოვდეს ევროკავშირის წევრობას, მაგრამ იმ რეგულაციების იმპლემენტაცია, რომელიც ჩაწერილია ასოცირების ხელშეკრულებაში, სამწუხაროდ ისე ჩქარა ვერ ხდება. And Georgia will need to invest a lot in education and skilled labor in order to exploit the opportunities of the association agreement. და შესაბამისად საქართველოს დაჭირდება ძალიან დიდი ინვესტიციის ჩადება განათლების კუთხით, სხვადასხვა სფეროების განათლების კუთხით, იმიტომ რომ იმისთვის რომ შეასრულოს ის ნაკისრი ვალდებულებები, რაც ჩადებულია რეგულაციებში. I will just try to make it a little bit more understandable what I mean exactly by that. ანუ ეცები რომ უფრო გასაგები გავხადო ახლა მაგალითების მიხედვით. The association agreement offers you the big European market, but the problem is Georgia doesn't produce enough goods or competitive goods to export to Europe. ასოცირების ხელშეკრულება გაძლევთ ძალიან დიდ ბაზარს, ანუ გაყიდვების ბაზარს, მაგრამ საქართველოს ვერ აწარმოებს იმდენი ოდენობის პროდუქციას ან აწარმოებს და არ არის კონკურირებადი სხვა ქვეყნების მიერ წარმოებული პროდუქციასთან. Water, borjomi, and wine is not enough. წყალი, ბორჯომი და ღვინო საკმარისი არ არის. We have enough water and wine in Europe. Italian, Spanish, French wine, it's as good as Georgian wine. ანუ ძალიან ბევრი ღვინო გვაქვს და წყალი გვაქვს ევროპაშიც, ეს იტალიური, ფრანგული, ესპანური ღვინო ისეთივე კარგია როგორც ქართული. So Georgia needs to find something else to export. ანუ რაღაც ახალი უნდა მოძებნოს საქართველოს, რომ ექსპორტზე გაიტანოს. That means the government needs to allow people, business, young people to become to invest in education. They have to find skilled labor, people who can produce something for the European market. შესაბამისად, მთავრობამ უფრო მეტი ინვესტიცია უნდა ჩადოს ახალგაზრდებში და ბიზნესში, იმისთვის რომ განათლება ინვესტირება მოხდეს უფრო მეტი განათლებაში, პროფესიულ განათლებაში და შესაბამისად უფრო მეტი და დივერსიფიცირებული პროდუქციის წარმოების საშუალება ჰქონდეს საქართველოს. I will come to an end on this part. On the last two parts, maybe short, because you might have questions. Why is Austria in Georgia? ანუ ეს საკითხი მოკლედ ამოვწურეთ, ახლა უკვე შემდეგზე გადავიდეთ და ვეცდები რომ უფრო ჩქარა წავიკითხო, რა ინტერესებს ანუ ავსტრია საქართველოს მხრიდან. Austria used to be already in Georgia in the late 19th century and the early 20th century. ავსტრიას ანუ ასე ვთქვათ იცოდა საქართველოს შესახებ ჯერ კიდე მე-19 საუკუნეებისა და მე-20 საუკუნეების გასაყარზე. And then came a big period when we didn't do anything here. This was the Soviet period. და შემდეგ იყო პერიოდი, რომელსაც ჩვენ ანუ არაფერი გაგვიკეთებია, ასე ვთქვათ, საქართველოში, იმიტომ რომ ეს იყო საბჭოთა პერიოდი. In 2000 we opened an Austrian library in Tbilisi. ანუ 2000 წელს ჩვენ გავხსენით ავსტრიული ბიბლიოთეკა თბილისში. In the year 2007 a police attaché office for cooperation in the field of crime, asylum seekers, organized corruption. ანუ 2007-ში შეიქმნა საერთო პროგრამა ანუ სამართალ დამცავების მიმართულებით, ეს იყო სისტემის სამართალების მიმართულებით პროგრამა, რომელიც იყო ესე იგი საერთო კორუფციასთან დაკავშირებული კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლასთან დაკავშირებული პროგრამა, ეს იყო თავშესაფარის მაძიებელთა მიმართულებით შექმნილი პროგრამა, and what was the one last one asylum seekers and criminality and corruption. Then we opened a business office and then a development agency office. ანუ შემდეგ უკვე გავხსენით business center, business office, business office და ასევე გავითარების მიმართულებით გავითარების სააგენტო, ხო? And only 2 years ago we opened the embassy. We opened the embassy because we realized that
Georgia is making progress towards Europe. In order to honor and to support this process, we open the embassy. და მხოლოდ 2 წლის უკან მოხდა ავსტრიის საელჩოს გახსნა საქართველოში და ეს იმიტომ გადაწყდა რომ ჩვენ ჩავთვალეთ რომ საქართველოს სწორგზაზე დგას ანუ და გვინდოდა რომ დავხმარებოდეთ საქართველოს ევროპეიზაციას ამ ჩვენი საელჩოს გახსნით. Just to give a small number, in the last 20 years we invested, we didn't invest, we granted projects, we sponsored projects with an amount, a total amount of 100 million euro. ანუ ციფრებით რო გითხრათ, ბოლო 20 წლის განმავლობაში ჩვენ დავაფინანსეთ რამოდენიმე პროექტი 100 მილიონი ევროს მოცულობით. Last point on what I got was EU and youth. I will be short. ანუ ბოლო ეტაპი რაზეც უნდა ვისაუბრო, ეს არის ევროკავშირი და ახალგაზრდები. Maybe 2 points. One point is for the European Union, it is important that Georgia continues to stay a democratic country and to respect rule of law and freedom of press. ევროკავშირისთვის მნიშვნელოვანი არის ორი რამ, ერთი რომ საქართველოს დარჩეს დემოკრატიული ქვეყანა, აქ იყოს სიტყვის თავისუფლება, პრესის თავისუფლება. The most important thing for us and for investors is political stability in Georgia. ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენთვის, როგორც ევროკავშირის წარმომადგენლებისთვის, საერთოდ უცხოელი ინვესტორებისთვის, ყველაზე მნიშვნელოვანი არის რომ საქართველოში შენარჩუნდეს პოლიტიკური სტაბილურობა. And we think that youth is the most important element in this fight because it is very important that civil society stays engaged and the youth is the most important element in this. ამ ყველაფრის მიღწევაში ძალიან დიდი მნიშვნელობა ააკისრია ახალგაზრდებს, იმიტომ რომ სამოქალაქო საზოგადოება ეფუძნება ახალგაზრდობას, შესაბამისად ახალგაზრდები უნდა იყვნენ ის მომაზრებებელი ძალა, რომლებიც შეინარჩუნებენ და გააგრძელებენ იმ მოთხოვნებს, რაც სჭირდება ევროკავშირის. The EU invests a lot of money in youth, and you mentioned this Erasmus+. You know, Erasmus+, there was an additional 6 million, I think, euro by the EU delegation to support this exchange between Georgian students, universities, and European universities. And the aim behind is to invest in youth, for you to come back and to fight for democracy, rule of law, human rights. ევროკავშირი ძალიან საკმაოდ დიდ თანხებს დებს ახალგაზრდების განვითარებაში. წეხან იყო საუბარი Erasmus+ პროგრამაზე. თუ ახალხანს 6 მილიონის ოდენობის ინვესტიცია განხორციელდა კიდე ამ მიმართულებით. ამ ხელა თანხები იმიტომ იდება, ასე ვთქვათ, ახალგაზრდებში, იმიტომ რომ ისინი წავიდნენ, მიიღო განათლება ევროპაში და შემდეგ დაბრუნდნენ თავენ ქვეყანაში და განაგრძონ ბრძოლა ამაღლებული მოტივაციით და უნარჩვევებით დემოკრატიული სახელმწიფოს კანონის უზენაესობის და სიტყვის თავისუფლების მიმართულებით. I think I have talked long enough, and I would be very happy if there are some question to ask on this topic. Thank you. საკმაოდ ბევრი ვისაუბრეთ, თუ რაიმე კითხვები გაქვთ, მოხარული ვიქნები რომ პასუხი გაგცეთ და იმედი მაქვს რომ გაქვთ კითხვები. დიდი მადლობა. So who will be the first? Okay, before students' questions, first of all, on behalf of our university, I want to say thank you for coming. And you mentioned several things, and first of all, very important for us, for Georgians, is the opening of Austrian embassy in Georgia, because we had Erasmus+ agreement with Graz University, and it was very difficult for our students to go in Turkey to receive Austrian visa and going back to study. And thank you for this. And thank you also for additional 6 million euros for Georgia. It's mean 170 additional scholarship for our students.
not only for Kutaisi, for whole Georgian student. Because before our budget was 12 million, right now we have 17 million, and it's very important. And 2 weeks ago we were in Helsinki, we had a meeting with European universities, and this was main reason European universities are very interested to collaborate with our university and with whole Georgia. 170 additional scholarship is not a small amount for the Georgia. Thank you. There is obviously a very big impact on this. It took a long time to convince the skeptical countries of the European Union to agree to visa liberalization. ძალიან ბევრ სკეპტიკურად მოაზროვნე ქვეყანას, რომლებიც ასე ვთქვათ, ანუ არ იყვნენ დაინტერესებული საქართველოს ევროლიბერალიზაციით, ამან ძალიან გააჭიანურა ეს პროცესი. This was because over 1 million immigrants from Syria and Iraq and other countries were coming to Germany, to Sweden and Austria in 2015-2016. ანუ 2015 წლებში იცით რომ ძალიან ბევრი ემიგრანტი ასე ვთქვათ იყო შემოვიდა ერაყიდან, სირიიდან, გერმანიაში, შვედეთში, ავსტრიაში და ამ ყველაფერმა გამოიწვია ის სკეპტიკური დამოკიდებულება. And the population in these countries is especially sensitive now to everything related to foreigners coming to their countries. და ამ ქვეყნების მოსახლეობა ძალიან სენსიტიურია ზუსტად ამ მიმართულებით, რომ ახალი და ახალი მიგრანტები შემოდიან მათ ქვეყანაში. Italy is suffering from the same problem, and you can see that in all those countries that I mentioned and in many other countries, populist parties have won elections, including in Austria. ანუ იტალიასაც იგივე პრობლემა აქვს და შესაბამისად ზუსტად ამის გავლენაა ის, რომ ძალიან ბევრ ქვეყანაში პოპულისტური მიმართულების პარტიებმა გაიმარჯვეს, მათ შორის ავსტრიაშიც. So when they talked about visa liberalization in Georgia, you must keep in mind that countries like Germany or France or Holland that were against visa liberalization had in mind their own population. What will they say if we have to tell them we agreed to
invite Georgians to Europe. და შესაბამისად არ არის, ანუ რთული აღსაქმელი და ძნელად აღსაქმელი ის საკითხი, თუ რატომ თქვენს უარი რიგმა სახელმწიფოებამ, მათ შორის გერმანიამ, ჰოლანდიამ, იმაზე, რომ ანუ შესაძლებლობა მიეცათ ქართველი მოქალაქეებისთვის, საქართველოს მოქალაქეებისთვის, ასე ვთქვათ, მოეპატიჟებიათ კიდე ახალი ემიგრანტების ნაკადი, ანუ ძნელად აღსაქმელი, რა თქმა უნდა, არ არის. იქნება გამომდინარე, რომ ეს პრობლემები ქონდათ. It's not the number of Georgians, because Georgia is a very small country, and Georgia, Germany or Holland or Austria could take in probably the whole of Georgia if we wanted. რა თქმა უნდა, აქ ციფრებზე არ არის საუბარი, საქართველოს ძალიან პატარა ქვეყანაა და გერმანიას და ავსტრიას რომ საჭიროება რომ ყოფილიყო და ანუ რომ ყოფილიყო, ეგეთ შემთხვევაში მთელ საქართველოს მოქალაქეობასაც დაიტევდა ჩვეულებრივად. But the whole migration problem, together with terrorist attacks that have been, especially in 2016, in Paris, in London, in Germany, მაგრამ ის პრობლემები, რომლებიც მიგრაციას თანსდებს, საუბარია ტერორისტულ აქტებზე 2016 წელს განხორციელებულ ტერორისტულ აქტებზე იქ ლონდონში, პარიზში და ასე შემდეგ. This situation has led to decisions that are not so logic, as I said. Საერთოდ აქედან გამომდინარე მიღებული გადაწყვეტილებები თლაც ანუ ლოგიკას მოწყვეტილი არ არის. And so Georgia is to a certain degree paying a price for something that it didn't even do. და შესაბამისად საქართველოს მოუწია იმ მოქმედებებისთვის პასუხისგება, რომელიც მას რეალურად არ ჩაუდენია. That's why the European Commission has received a support or a nod. You know what is a nod? A nod by the member states that you're the European Commission, you're the good guy. You support, you give money to Georgia, you try to help Georgians to become independent, sustainable, that make sure that the democracy can be supported, that there are opportunities to produce something for exporting, that this can take place. შესაბამისად ანუ რიგ ევროკავშირის ქვეყნებს მოუწიათ ასე ვთქვათ იმისკენ მითითება, იმისკენ იმხრობა საქართველოსი, რომ საქართველოს შეინარჩუნოს ის ის სტაბილურობა, პოლიტიკური სტაბილურობა, რომელიც ამ წუთში არის და რაც თავარია, ინვესტირება მოახდინოს ბიზნესში და ახალგაზრდების განათლებაში, რომ მათ აწარმოონ ახალი პროდუქცია, რომელიც იქნება კონკურირებადი და გატანადი და ექსპორტზე გატანადი, რომ შესაბამისად ის გამოწვევები დაძლიონ, რაზეც ახლა იყო საუბარი. მოკლედ პრობლემა ნათელია, მაგრამ გადაჭრის გზებიც არსებობს. So the question is, what should Georgia do to secure his place in the European family? How it should better fit European family? What are the activities or the objectives Georgia should take? What should Georgia do to make more progress? To become and to secure his place. With the European family, I mean, what should be Georgia's To be member or closer? ანუ დაიმკვიდროს ადგილი გაინტერესებს, ხო? თუ became integral part of Europe, I would say. Is that a membership or is that not? You see, by asking me, it's a big difference. ორი განსხვავება არის, ერთი თუ წევრობას გულისხმობთ, ის ცოტა სხვა არის, რომ ვიდრე თქვათ თუ გულისხმობთ უბრალოდ ევროპასთან დაახლოება სხვა არის და წევრობა თუ კულტურულად to become სოციალურად, ხო? Our analysis is that Georgia needs to make sure, the government needs to make sure, or you have to make sure that there is political stability. ანუ პირველი ნაბიჯი, როგორც ახლა აღნიშნე, არის ეს, რომ საქართველოს თავრობამ და მათ შორის თქვენს უნდა უზრუნველყოთ ის, რომ საქართველოში იყოს პოლიტიკურად სტაბილური სიტუაცია. 25 years of democracy is not enough.
ანუ 25 წლიანი დემოკრატიის ისტორია საკმარისი არ არის. To be unshakable, you had a civil war, you had the war 10 years ago against Russia, so you have many external challenges that you can only support yourself by investing into keeping democracy and investing in freedom of press, rule of law and things like this. ანუ ძალიან ბევრი საგარეო პოლიტიკა გაქვს, საგარეო პრობლემა გაქვს, შესაბამისად გამოვლილი გაქვს სამოქალაქო ომი, გამოვლილი გაქვს 10 წლის წინ რუსეთთან ომი და ამ ყველაფრის ფონზე პოლიტიკური სტაბილურობის შენარჩუნება შესაძლებელი არის მხოლოდ იმითი, რომ უფრო მეტი ინვესტირება მოხდეს განათლების კუთხით და ახალგაზრდებმა შეძლონ ის, რომ შეინარჩუნონ პრესის თავისუფლება, სიტყვის თავისუფლება, დემოკრატიული წყობა და ასე შემდეგ. Because only under this precondition that the Georgian government, and if necessary supported by civil society, by young people, if democracy is stable and is still there, the EU will support Georgia on its way to Europe. ევროკავშირი განაგრძობს საქართველოს გადაჭერას მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ადგილზე იქნება დემოკრატიული პრინციპების დაცვის წინაპირობა და პოლიტიკური სტაბილურობის დაცვის წინაპირობა. რა თქმა უნდა, ამაშიც დაგეხმარებით, მაგრამ ამაშიც დიდი განაცხადული როლი, შემსრულებელი როლი უნდა კონდეს სახელმწიფოს და თუ საჭიროა სამოქალაქო საზოგადოებას, მათ შორის თქვენც. It's very complicated, but you see maybe in Moldova, in Moldova they have bigger problems, and there the European Commission is forced to reduce the amount of money that is being channeled through to Moldova and Moldovan people. ანუ მოლდოვას მაგალითი წარმოვახენა, მოლდოვას ჰქონდა რაღაც პრობლემები აი ამ მოთხოვნების დაკმაყოფილების კუთხით, შესაბამისად ევროპის კომისიამ ანუ შეამცირა ის დაფინანსება, რაც გამოყოფილი იყო მოლდოვას სახელმწიფოს, ასე ვთქვათ, ინტეგრაციისთვის ევროკავშირში. ანუ ის მოთხოვნები, რაც ჰქონდა მოლდოვას საყენებული, რაღაც კუთხით ვერ შესრულდა, შესაბამისად შემცირდა ის დაფინანსება, რომელიც გამოყოფილი ჰქონდა ევროკავშირს. Yeah, it's a very long process in any case, but I think it's a good investment. ანუ საკმაოდ რთული პროცესია და გრძელვადიანი პროცესია, მაგრამ კარგი პროცესია. The alternative is to belong to the Russians, to belong to the Russian way of democracy, or to the Turkish or other southern way of democracy. Personally, I think it would be a good investment to belong to the European area. ალტერნატივა არის თქვენს შემთხვევაში ის, რომ ერთი ანუ რუსულ დემოკრატიას მიემხროთ, მეორე რომ თურქეთის დემოკრატიას მიემხროთ და ჩემი აზრით ყველაზე კარგი ინვესტიცია იქნება იმაში, რომ ევროპულ დემოკრატიას გააყვეთ. ერთი რაღაც მინდა დავამატო, უბრალოდ შეიძლება თქვენ ვერ ამჩნევთ, მაგრამ განსხვავება ამ ორ მოდელს შორის საკმაოდ დიდია, ხო? თქვათ რუსეთი, თურქეთი, საერთოდ მეიქანება, ეს არის უკვე ავტორიტარული ხელისუფლებები და თუ ჩვენ გვინდა თქვათ ევროპულ ოჯახთან დაახლოება, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ჩვენ თვითონ გვჭირდება ეს დემოკრატიული ინსტიტუტები, მაგრამ ერთი მაგალითი მინდა მოგიყვეთ, რომელიც ძალიან საინტერესო იქნება თქვენთვის, რომელიც ჩემმა ერთმა ნაცნობამ მომიყვა. ეს შემთხვევა მოხდა, მე მგონი მინსკში, სადაც ქართულ-აფხაზური და ოსური ახალგაზრდული ორგანიზაციების შეხვედრა იყო საერთაშორისო ორგანიზაციების თქვათ ხელშეწყობით და სადაც ეს შეხვედრა რო დამთავრდა ქართველი ბავშვები წავიდნენ დისკოტეკაზე, ადგილობრივ დისკოტეკაზე. და თქვენ იცით რომ ზოგიერთ დისკოტეკას აქვს ეგრეთ წოდებული face control-ი, ხო, სახეზე რო ისა და არ შეუშვეს, რო რაღაც არ მოეწონენ და უკან ბრუნდებოდნენ ის სასტუმროში. და ამ დროს გზაში შეხვდნენ აფხაზები, ოსები და სომხები, მე მგონი კიდე ვინც იყვნენ და ის იმათ უთხრეს სად მიდიხართო. და ამათ უთხრეს რომ ჩვენ უბრალოდ დისკოტეკაზე გვინდოდა, მაგრამ არ შეგვიშვეს, ამიტომ უკან ბრუნდებით, ხო?
და შემდეგ და ამის გამობრუნდებით უკანოთ წამოდით ჩვენთან წამოდითო ჩვენ შეგიყვანთო. ნუ ეხლა ამათ გავუკვირდეთ უკან როგორ უნდა შეგიყვანოს, მაგრამ ნუ კარგი გაყვნენ. და შემდეგ რა მოხდა? როგორც კი შედიოდნენ, რა თქმა უნდა, მათაც მოთხოვეს face control-ი და რო ნახეს ეს ქართველები, იმათ უთხრეს, რომ ჩვენ ამათ უარი უთხარით და ამიტომ არისო. ერთ-ერთი აღარ მახსოვს მოკლედ აფხაზზე იყო თუ ოსი, ამოიღო ფული და ჩაუკუჭა ამ იმას დაცვას, ხო? და ეს ქართველები გაატარეს. ეხლა უყურე, შეიძლება ერთი შემთხვევით უბრალო ამბავია, მაგრამ ამის უკან დგას საკმაოდ სერიოზული განსხვავება. ანუ მენტალობაში თქვათ ის რაც მოხდა საქართველოში ბოლო წლების განმავლობაში და თქვათ ის რაც ხდება თქვათ ოკუპირებულ ტერიტორიებზე, რეალურად როცა ქართველს თქვენ თანატოლს უთხრეს, რომ არ შეიძლება მას არც კი გაუვლია თქვათ გულში, რომ ფული ამოეღო და არის ვიღაცა მოექრთამა და ამით შესულიყო, ხო? არადა ჩვენ ამით ვიყავით ცნობილი საბჭოთა პერიოდში, მაგრამ თქვენ თაობაში უკვე ეს არ არის, ხო? და ამ დროს თქვენი თანატოლები თქვათ იმ სხვა თქვათ რეგიონებიდან, ხო? იმათ ჯერ კიდევ ასე თქვათ აი ამ საბჭოთა იმაში არიან, რომ მათ შეუძლიათ ესეთ რაღაცა გაიფიქრონ. ანუ ეს მიუთითებს თუ რამდენად დიდი განსხვავება არის უკვე აი თქვათ იმ ადამიანებს შორის, რომელიც დემოკრატიულ პრინციპებს იზიარებენ და ესეთ საზოგადოებაში იზრდებიან და ვიდრე თქვათ იმ ავტორიტარულ ხელისუფლებებში და კორუფციულ რეჟიმების დროს, როდესაც ანუ ეს ნორმა ხდება, ხო, როგორც კორუფცია. ეს ერთ-ერთი საინტერესო მომენტია ალბათ. Georgians were not allowed to go because of the face control, and when they were going back, they met with the Abkhazian and South Ossetian fellows, yes, and they told that they will take them in, and when they get to the face control, they just put the money in their pocket, and the main idea, which Mr. Corneli said, between the generations is that this new generation of Georgians, they don't have in mind to like corrupt, bribe somebody, because in past years Georgia was known for these techniques, but now our generations they are different from the generation from Abkhazia or South Ossetia guys, and that's the main difference. Main goal for us, that's after 10 years, after 15 years, the new generation doesn't have in mind to bribe someone. That was the main story, I guess. Like, so that's what is the point, that we don't want to go in the Russian direction or in Turkish direction. We want to go in the European one. Good. კარგი, თუ შეკითხვა არ არის, მაშინ ესე იგი ჩვენ ერთი ერთობლივი ფოტო რო გადავიღოთ ელჩიდან, ყველას ერთად